მართლა ხელისუფლების გამოყოფილი ბიუჯეტი წელს ისევ გაიზარდა. წინა წელთან შედარებით საქართველოს სასამართლოები 20 მილიონი ლარით მეტს მიიღებენ. რამდენად სწორად ხდება ბიუჯეტის გაწერა და როგორ სრულდება პრიორიტეტები? ეს საკითხი სასამართლოს გუშაგმა შეისწავლა და დაადგინა, რომ ბოლო 10 წელში მილიარდ ნახევარ ლარზე მეტი თანხის გამოყოფის მიუხედავად სასამართლო სისტემა თავის რეალურ ფუნქციას ვერ ასრულებს. ამ ხნის განმავლობაში დაგროვდა აუთვისებელი თანხაც და შეუსრულებელი პრიორიტეტებიც. მაგალითად, სასამართლოები ბიუჯეტის გეგმაში წერენ, რომ საზოგადოების ნდობა მნიშვნელოვანია, რომ საჭიროა კომერციული კოლეგიების და პალატების შექმნა, თუმცა ეს საკითხები ბოლო წლებში ისე გაქრა სახელმწიფო ბიუჯეტი და რომ კომერციული კოლეგიები და პალატები არც კი შექმნილა. მნიშვნელოვანი არის, რომ ბიუჯეტი ასახავდეს საჭიროებებს, რომელიც სასამართლოშია და ამავდროულად გამოყენებული იყოს სასამართლო სისტემის ხრიდან იმისათვის, რომ ეფექტიანად იმუშაოს მთლიანად სასამართლო ხელისუფლებამ. ამ კუთხით ასევე პრობლემურია ის, რომ ხშირად არის ასე ვთქვათ მაგალითები, ანუ ყოველწლიურად არის ეს მაგალითები, როდესაც არ ხდება ბიუჯეტის სრულად ათვისება. ეს პრობლემაა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მიუთითებს იმაზე, რომ რაღაცა სისტემა სათანადოდ არასრულს. არის საკითხები, რომელიც მნიშვნელოვანია დღეისათვის, თუმცა ამაზე არაფერს ამბობს ბიუჯეტი და პროგრამული ნაწილი. ამიტომ თმიანად ეს დაკვირვება ამ 10 წლის განმავლობაში, რასაც ჩვენ ბიუჯეტს და მის შესრულებას დანაკავშირებით ანგარიშებში ვხედავთ, მიუთითებს იმაზე, რომ სისტემა არ განიცდის, ასე ვთქვათ, პროგრესულ ცვლილებებს. გამქრალი პრიორიტეტების არ უკურს საქალაქო სასამართლოს ყოფილ თავმჯდომარეს. მამუკა ახვლედიანი დარწმუნებულია, რომ ბიუჯეტში გაწერილი გეგმები მხოლოდ ფორმალურია და რეალურად სასამართლო ხელისუფლებას ბიუჯეტის პროექტისგან განსხვავებული დღის წესრიგი აქვს. ეს შექმნილი კრიზისი სასამართლო სისტემას აკლია სამართლეები, არასწორად არის განაწილებული საქმეები, დაძუნთო არასწორია და არათანაბარი სასამართლოებში და შესაბამისად არა ამ საკითხებზე ზრუნვაზეა დაკავებული, არამედ სხვა პოლიტიკური თემების გადაწყვეტით არის სასამართლო დაკავებული. მას აღარ ჭირდება ესე რომ ვთქვათ ბიუჯეტის კუთხით, მე მგონი თანამშრომლების კუთხით აღარ გაზრდილა არაფერი, უბრალოდ მათ გაიზარდეს საკუთარი კეთილდღეობა სამჯერ და შესაბამისად შედეგი ნულოვანი არაფერი სასამართლოებში ის დაკუთეთ არ არსებობს. სასამართლოს პრიორიტეტებს შორის მოსამართლეთა ვაკანტური ადგილების შევსებაცაა მოხვედრილი, თუმცა ყოფილი მოსამართლეები საკუთარ გამოცდილებაზე დაყრდნობით და ასევე პროცესებზე დაკვირვებით ამბობენ, რომ სასამართლო სისტემაში გამოცხადებული კონკურსები ადეკვატური შედეგებით არ სრულდება. მიუხედავად ინსტიტუციურად ცალკე ასე თქვა დამოუკიდებლობის ხარისხის ამაღლებისა, საბოლოო ჯამში უსწრებს სკოლა არ არის დამოუკიდებელი, სასამართლოს გავლენიანი ჯგუფისაგან და ყველაფერი საბოლოოდ აქეთკენ მიდის. რა შეეხება ყოფილ მოსამართლებს, უსწრებს მეორე კატეგორია, რომელიც ინიშნება, ეს ნაწილი მათ უკვე დანიშნეს, ვისი დანიშნაც უნდოდა, ხოლო ვისი დანიშნაც არ უნდოდათ, მას არც ახლა არ დანიშნავენ. წლების განმავლობაში სასამართლო ხელისუფლებისთვის პრიორიტეტულ ნუსხაში უმნიშვნელოვანესი იყო სასამართლოს პოლიტიკური გავლენებისგან გათავისუფლება. თუმცა ეს ჩანაწერი 2017 წლიდან გაქრა. ხელისუფლების ოპონენტებისთვის ცხადია, რომ სასამართლოები ახლა სრულად ივანიშვილს და მის ხელისუფლებას ემსახურება და დამოუკიდებლობაც მათთვის პრიორიტეტს აღარ წარმოადგენს. საქართველოს მოქალაქეების აბსოლუტურ უმრავლესობის აზრით, ჩვენი პარტნიორების აბსოლუტურ უმრავლესობის აზრით, თქვენ ხედავთ ევროპელი და ამერიკელი თანამდებობის პირების, საერთაშორისო ორგანიზაციების, ევროკავშირის წარმომადგენლების, ამერიკის ელჩის განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ სასამართლოს მართავს კლანი და სასამართლო იმართება პოლიტიკური მოტივაციით. სასამართლოს არ გამოაქვს დამოუკიდებელი მიუკიდებელი გადაწყვეტილებები. ეს სასამართლო არის ქართული ოცნების ბიზნესი და შენს პოლიტიკური ინტერესების გამტარებელი. არის აბსოლუტურად რადიკალურად აცდენილი რეალობას, იმიტომ რომ ჩვენ მიმდინარე რეფორმას გვიჩვენებს, რომ კეთდება ყველაფერი და იმაზე მეტიც კი, რაც უზრუნველყოფს სასამართლოს დამოუკიდებლობას. ნაზ ჯანეზაშვილი იმ ჯგუფს განეკუთვნება და იმ ადამიანთა რიცხვს, რომელიც ცნობილი არის, რომ მიზანმიმართულად კონკრეტული ადამიანების მიმართ ყოველგვარი არგუმენტაციის გარეშე ცდილობს, რომ თქვას, რომ იქ რაღაც თითქოს და რაღაცა მართველობა არაფორმალური და ასე შემდეგ, რაც რეალობას არ შეესაბამება. სასამართლოს გუშაგში ახალ პრიორიტეტებზე სამახვილებენ ყურადღებას და ამტკიცებენ, რომ სახელმწიფო ბიუჯეტით დადგენილი პრიორიტეტები და პროგრამები სათანადოდ არასახავს სასამართლო სისტემის წინაშე მდგარ საჭიროებებს.